მე მინდა გასწავლოთ რამდენიმე მოდური როგორ არ მოგივიდეთ ანუ შეიძლება როგორ არ განვითოთოთ მოდური მარცხი. ეხა ჯერ ამიხსენი მოდური მარცხი რით შეიძლება განვითოთოთ. ანუ მინდა კარგად გამოიყურებოდე რაღაცას იცმევ, რაღაცას იხურავ, ამდოს რაღაცა უბედურება გემართება და არ ხარ ისეთი. აი როგორ დღეს დამემართა უბედურება ეს კოპლიანი შარული ჯამში. ისიც როგორ ხდება თავისი ძალიან. ხეხებით გად გამოდი. არა, ვერ ავდგები ჯობია. აუ ზან ხდება ლილუს შარული ცვია თავშვილის. მოდი რა, გეხვეწები. არა, არ მინდა დღეს მიშენია რომ ასე ვიჯდე. არა, არა, კაი. აუ ნანიკო, ისეთი ლამაზი ხარ. არავის არ მოხდება. ფეხზე ადექი მარტო არ გაიარე. საერთოდ სკოლის მოსავალი არ გაიარე. ნახე რა. შარვალი. ნახეთ რა. მე ორივეს ერთად რო ჩავიცო, მაინც არ ჩავიცო. ოლეგ პოპოვ. მე არ მინდოდა ადგომა. გიხდება ისე. ახლა მივხვდი ეკრანზე რომ სულ ტყუილა დარდგებოდი. დღეს ივნი ხან მარტივი ხან მარტო. ეგეთი კოპლიანი შარვალი თეთრი რომელიც მარცხია ხო? არა, პირიქით ძალიან მოდურია და თან ლურჯი ფერში, ლურჯი ფერი. ლურჯი ძალიან მის, მაგრამ უნდა იყოს ცოტა არელი თქობა. ხო და ნანიკოს, ჩემ ტანწერზე და ნანიკოს რო არ ასუქებს იმაზე ვსაუბრობ თან ეკრანზე 6 კილოთი რომ მეტია ყველა. ნამდვილად. ბრავო. აი გადავიდეთ ხე კარგად მოვასწროთ და მე ისე დაუბრუნეთ ნანიზობიკოსაც გადასარევ შარვალი აცვია. მე გავიგავო. კომოდიდან აპაპა. ხო. კარგი, გააგრძელე ხრიკები, როგორ არ განვიცადოთ მარცხი მოდური. როგორ არ განვიცადოთ მარცხი მოდური, ფოტოებიც კი გვაქვს მომზადებული თქვენთვის. მოკლედ, ეხლა იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე დაგვცხა ყოველას უკვე გავირუჯეთ, რასაც შეგვიძლია და არ შეგვიძლია, ნუ გააჩნია ადამიანის ხასიათიდან გამომდინარე ყველა ყველაფერს იხდის. მაგალითად, რას არ გაიგებს ეკოსგან? მაგალითად, უკვე, ხო, ნუ გააჩნია ხასიათი, შეიძლება თუ არ შეიძლება, მაინც არა, რო ხელა მაინც იხდი, ნუ სხვა რამე. თავისთავად, აი, თქვა უმკლავო ესეთი მაისურები, წვრილი ბრეტელით, ასე ვთქვათ და შიგნით ბიუსგალტერი აცვიათ ქალბატონებს. ყველას ესე აცვიათ შეხოთაშორის, მე დაკვირვებული ვარ ნებისმიერ ქვეყანაში. ყველას ესე, მაგრამ გააჩნია ბიუსგალტერსაც. ეხა წინა ფოტოზე აბსოლუტურად ფერები ერთმანეთს არ უხდებოდა, არ იყო შესაბამისობაში, იყო ძალიან სქელი. გუშინ აიხედე ღრმად და ეხა მითხარი ბოლოს როდის ნახე თქვა თეთრ მაისურზე თეთრი ბიუსგალტერი, ან შავ მაისურზე შავი ბიუსგალტერი. ყოველთვის არის სხვადასხვა ფერი. ნამდვილად, მაგრამ ის ნახე როგორ იყო სხვანაირი ჭრილი ქონდა, ანუ აქედან გვერდებიდან უფრო მეტად ჩანდა და უფრო ულამაზო ჩანდა ბიუსგალტერი და სქელი ბრეტელი. და მოდა ძალიან სქელი და ფერები ერთმანეთთან რაღაცა აბსოლუტურად არ იყო შეუსაბამო. მე ეს ბიუსგალტერი მომწონდა. აი ეს არის ძალიან კარგი, თუ გინდათ რომ იყოთ თქვათ ქონდეთ ესეთი მოხდილი ლამაზი შიშველი მკერდი, გამჭვრვალე ფერიან ბიუსგალტერს ჯობია რომ შეიძინოთ ესეთი. აი ანუ საერთოდ უბრეტელო და თქვენს მკერდზე ძალიან ლამაზად დააყენებს და კაჩავს. მე ცოტა მესექსუალურება, როდესაც ჩანს ბიუსგალტერის ბრეტელები. მე დაგეთანხმები, რომ მეც გააჩნი, ანუ მაგას გი უნდა ჩანდეს, როდესაც ლამაზი ბრეტელი ჩანს, რომელიც უხდება იმ მაისურს და ასე შემდეგ. აი მაგალითად ამ მაისურს დიდად არ უხდება და თან ნახე რაღაცნაირად არის აქეთ-იქით გასული. იმიტომ რომ მაისური რაღაცა პროპორციები უნდა იყოს დაცული ალბათ. ხო, რაღაცა პროპორციები ხშირად არის, რომ აი უკნიდან ქვედა ნაწილიც, აი ეს კერძის ქვედა სარტყელიც კი ჩანს და ძალიან ულამაზო. როდესაც გამჭვირვალე ბრეტელს ხმარობთ, თქვათ ხო, გამჭვირვალე ბრეტელს ხმარობთ და გიჩანს ეს ბრეტელი, მაშინ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ისე მოჭერილი, იმიტომ რომ ეს გამჭვირვალე კიდე უფრო უჭერს ტანს და რაღაცა ცოტა ხორცი თუ გაქვს და ზევიდან ეს გამჭვირვალე ბრეტელი ჩემთვის გამჭვირვალე ბრეტელი. არა, საჭმელების ის პარკები როა გადასაკრავი შესანახი ცოტა, მაგრამ პირადად ჩემთვის გამჭვირვალე ბრეტელი არის თავის მოტყუება და სხვისი მოტყუება ზემოდან. ვითომ არ გიკეთია და ამ დროს არა, გიკეთია, მაგალითად არა, ხო, გიკეთია, მაგრამ ზოგ ფერს, აი თქვათ ისეთი წვრილი არის თვითონ ბრეტელი, რომ შორინა თქვათ არ არის უფრო ეფექტური ზაფხულში. თლიანი ბრეტელები რო არის, ისერები არის. ხო, ყველაფერს თლიანებს ვერ გაუკეთებ. ეგო, ჩემო პროფესორო, იცი რა კითხვა გამიჩნდა. აი, როდესაც ღია ზურგია, ძალიან ლამაზია, მოხდი. ღია ზურგია, მაგარი ბიუსი. გაიხედე უკან. არ უნდა ჩაი. არა, გაიხედე უკან. აი, შეიძლება იმაზე უფრო პირველ ფოტოზე, შეიძლება ამაზე უფრო ღია იყოს. არსებობს სპეციალური ესეთი სილიკონები, მისაწებები, მისაწებები ველები და იმაგრებ და ჩვენ შეგეცოდინება რამდენად გამძლეა ეგ სილიკონები, რადგან შეიძლება რომ ენდო რო დაიმაგრო წახვიდეთ არაფერი. ხა არ ვიცი, ალბათ ხარისხებშიც არის განსხვავება, მაგრამ დიდი დიდი მოგძვრეს რა მოხდა. აი ეს მაგალითად ეს არის ძალიან ცუდი, ნახეთ ეს ძალიან ცუდი. არა, ნუ ამაში გეთანხმები. ხო, ეხა როდესაც ამოღებულია ზურგი ზემოთ არ უნდა ჩანდეს, მაგრამ იცი ასე გამაგიზიანებლად მე დიდი ხანია არ შემხვედრია ქუჩაში არავინ აბსოლუტურად. არა, მე შემხვედრია. შენ ისე ახლა აქ ელემენტარული ბრეტელი დააგრძელო და ჩამოვაქვს. არა, ეს უყურე
არის ხალხო, ეს აი ნახეთ ეს ძალიან მოჭერილი, აი რაც იმეარი და მიაქვს. აქ ცოტა წონაში უნდა დაიკლო ჯერ და მე. აი საერთოდ თვითონ რეზინა ბოროტი სარტყელის, არა, უხსნი რომ თვითონ ამ ეს ადამიანები უფრო ლამაზად და ესთეტურად გამოიყურებოდნენ. აი ნახეთ ზედმეტად არ უნდა უჭერდეს თუ მაისური არის ტანზე მომდგარი. ასევე მინდა გითხრათ რომ საცვლებიც ქვედანაწილზე გადავდივართ ეხა წელსქვეით არ უნდა იყოს ისეთი გამოკვეთილად არ უნდა ჩანდეს ძალიან გამოკვეთილად უკან მჭიდრო არ უნდა იყოს ძალიან არ უნდა იყოს მჭიდრო თუ გაცვიათ ძალიან მოტკეცილი შარვალი მაშინ ესეთი სამკუთხედად არ უნდა გეტყობოდეთ უკან არ არის ეს ნამდვილად ამაზე იყიდება აწი უკვე ისეთი ხონდა ყველა არ ხმარობს და მინდა სწორედ ამაზეა საუბარი რომ აი ესე არ უნდა გამოიყურებოდეთ და საერთოდ ეს შარვალი ცოტა პატარაა მას ვისაც აცვია საერთოდ ფერაფერი არის ციჩიგი შარვალი აქვს შესრულებული მაქსიმალურად ასევე ფეხსაცმელები ხშირ შემთხვევაში ძალიან კარგი არო ჩანს თუ არა მამაკაცებს საფენები ყავის ფეხსაცმელში ხშირად პირდაპირ ვერ ვიცვამთ ხო ფეხსაცმელს შეიძლება ფეხი გვატკინოს და ასე შემდეგ და არის სპეციალ სლედები ესე ერქვა და აი საფენები ან პატარა წინდები რომელსაც ხო პატარა წინდები ნუ იმურც საერთოდ დახურულზე ესეთი წინდები ჯობდა რომ ჩაეცვა რა აი მე ეს არ მომწონს ხშირად შემხედები არ უნდა გამოჩდეთ თქვენი საფენები პატარა წინდები ძალიან ბევრნაირი იშოვება უკვე სხვადასხვა ზომის ისე რომ ხოლმე შეიძლება თითები დაგიფარო და აი ესეთი მარცხი ან არ უნდა განიცადოს თქვენ ფეხსაცმელმა იმიტომ რომ შვენი წითელი ფეხსაცმელი აქვს ამ ქალბატონს და ნამდვილად არ უშტე ახლა ამას აცვია სპეციალურად ეკო იყიდა მისცა ბევრი ფული აი ამ პატარა წინდებში და ჩაიცვა თეთრ ფეხსაცმელზე და შეიძლება უთხრა რომ გაიხადე რა აცვია ბოტასებში თუ მოწოს ბუნებრივია მაგრამ მოსწონს თუ იმ თვალსაზრისით აცვია რომ ფეხი არ ატკინოს ეს არ არის არა ახლა ამ ფოტოზე მე დაგმოვნებულა ამას აცვია ნაფიქრია ნაფიქრი აი წითელს აშკარად ისე ეცვა ო აი ეს ნამეტა ესეც ნაფიქრია ესეც ნაფიქრია ეს ფეხსაცმლის დიზაინია შეცვლილი და არ არის დიდი და ეხლა ლამაზი და საერთოდ ქონა გადაცემა რომ საერთოდ არ დაგაბუგები და არჭა შტაბეშილება რომ ეს ეხლა მას ფეხი სათითურიაცვია სხვა სხვა ამას მარცხია და უკან თეთრი ეს არის კიდე ერთ-ერთი ნამდვილად ვერ მოვთხოვთ ადამიანებს რომ ეს არ გაიკეთო იმიტომ რომ ზოგს უბრალოდ ზვარი აქვს გამოწეული ტკივა ფეხსაცმელი ტკეს ეს რა თქმა უნდა ძალიან ბუნებრივია და მაგრამ მინდა გირჩიროთ რომ თეთრი არ გაიკეთოთ არც და არსებობს ხორცის ფერი ესეთი პატარა გადასაკვრელი რომელიც ნაკლებად ჩანს რა თქმა უნდა და ჩანს და თქვენი ფეხები ბევრად უფრო ლამაზად და მე მაქვს მაგაზე კარგი რჩევა საკურებელი იქნება ხუსლი მაქვს